მხედროდ გავარდ სხვა გვინდა წესებს უადგენდეთ სხვა დონით ერთი კანონი მსურს არ არსებობდეს კანონი წესები თქვენი ასრულება მსურს მეცინება და არ გეგონოთ მშურს რაც თქვენ მოიგონეთ აქ ვერაფერს ავიტან თავს გავიტან მაგრამ უნდა მაგრამ ხლიდა და თან წინდა და მცდიდა ბევრი თქვენაირი ადრე მაგრამ რაც ეკუთვნოდა ის ყადრე ჩაქრე მინდა რომ დაქრე ანთებულო ჩაქრე მინდა რომ დიალობა შეიცვალო საქვე თუ ესრა ქალაქია აქ სიბნელია მაგია მე მჭირდება მე მინდა ვნახო ანარქია ეს მჭირდება რო არ კონდეს სტრესები მეაქ მინდა აშლილობა დაუწესო წესები უკონტროლო კონტროლით ის ყველა მეტი პრეზიდენტი მე ვარ კენტი მე ვარ ერთი ერთად ერთი და ღმერთი მხოლოდ სხვა ქახარა ვინ დარჩა ვისაც შეუძლია ჩემი გამართლება ან და განჯჭა განჯა მოსაწევი გიშები და ხრუბელი აქ არაა დამკოლება და ახაც ხრებზე უხელი აქ არაა ნათება აქ არაა მზეცაში მაგრამ თავს გრძნობ ისე როგორც თევზი წყალში ანარქია იმედია მალე მოვაქტა ანარქია იმედია მალე მოვახოთა ანარქია იმედია მალე მოვაქტა ანარქია მოდის ანარქია ანარქია შემოქაოსი ანარქია სული და განწყობა ხალხისადმი კრიტიკულად მწრული აღარა აქაფრია დღეს ინდრაკაცია განგებისთვის მიმითვია დიფერენციაცია განდეგილის მოდება ვიფენიქსის სიმღერა და სუჩი ტკივილი ვერ მიხვდები იმხელა და სიკვდილი ძლეული და განდეგილი ეული მარიონეტი წხეული და წრემლი წველი წვეული უცას ვიგოდ მიყრილია მოძლები ვისკის არ მეშინია რისკის ეს ხორება კიცდის აპაკრიდი მისყვის არ მეშინია იწყვის მერე სატანასთან მისვლის მე იქ ვიღაც მიცდის არეულობა ქაოსი ანარქია მაოსი იდეები დიდროს აქ რომ არელი იდროს და ხოვი მეტით მუენთე რომ იტყოდა კუეთე მერე იგრძენი სატირა როგორ ცნობია ტილა და გარშემო არმიარია პანიკა და ხმაური და უეცრა და ხდაკ დიდია უსაური ეს სწორედ ისაა რაც მე მასწყობს გრიზლი ლექსებ წერს და ჭერშია წყობს არავით არიცა ფრიგია არავით არი კანონი მნიშვნელობა არ აქვს გრაფიხა თუ ბარონი მინდა გაქრეს პროკურორი მენდები კეტები არავით არიცესები თავისუფალი ლექსები ანარქიის შემსვამშვიდი ისა როგორც ფინქსი შენი დროა ძმაო გააგრძელეს ფიქსი ანარქია იმედია მალე მოვაქტა ანარქია იმედია მალე მოვახოთა ანარქია იმედია მალე მოვაქტა ანარქია მოდის ანარქია ანარქია დავიყავი დავიქნები ჩემი თავის მეფე ხო და თავი დამანები მაგრამ მინდა გავალებდე იმასაც მოგიტას ნეტარება სანუ იმის უფლება რო შენი თავი მართო ჯობს იყავი მარტო ვიდრე მართვის დაიდო რო ვიცაღაც კანონები განგო ჯობს მანამაი ბანკო სანამ რამე სიტყვიან წავიდეთ იქ სადაც რევოლუციისკენ ილტვიან დაიციან რაუნდა და მე უფრო გვისულიან ანარქია რომლის გაგონებაც გსარავს ანარქია რომელიც მე შემატებს ძალას და სანამ მივალთ გაფრთხილებ რო გაცნელდება მგზავრობა მაგრამ ბოლოს ჩვენ გავხდებით ჩვენი თავის მგზავრობა იუ აღარ გინდა რომ ყველაფერი დამთავრდეს იუ აღარ გინდა ყველა თავის თავს რომ მართავდეს ანარქია მაგრამ მინდა ყველა მფესოთ და იმისთვის რომ გავიუმჯობესოთ ანარქია ისაც ყველა ფიცუფლებას კაცლებს უბრალოდ საკითხავია მასში თუ ვინ გაცლე ანარქია იმედია მალე მოვაქტა ანარქია იმედია მალე მოვახოთა ანარქია იმედია მალე მოვაქტა ანარქია მოდის ანარქია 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 იმედია მალე მოვაქტა ანარქია იმედია მალე მოვახოთა ანარქია იმედია მალე მოვაქტა ანარქია მოდის ანარქია